ქართლის ქარში ისევ ისმის ხმები, ცხენთად ქარუნი მოდის მთების გზები, ოქროს ხანა იწერება ცაზე, თამარ მეფე დგას საქართველოს თავზე. ბაგრატის ტაძარ სანთლები უნთია, საზღვართან ისევ გამოჩენილა, მაგრამ ხალხს გულში შიში არ ეთყობა, რადგან თამარის სახელი აძლიერებს ხვეს. მეფე დაკურთხეს ქალი საქართველოსი, ერის იმედი მიწის სინდისი, სიბრძნე ქონდა როგორც მთებს სიმაღლე, მისი სიტყვებით იცდედა გამარჯვება. ასლანი გვერდით ეგა ბრძოლაში, ჯარი მიიწევდა მეტის წინააღმდეგ, შამქორის ველზე დროშები იშალა და საქართველომ დიდება იპოვა. თამარ მეფემ მთების დედოფალი, მისი სახელი დარჩა უკბავი, საქართველო მაშინ ოქროდა ანათებდა, როცა თამარი ტახტზე იჯდა, სალოცულობდა მის სამეფოზე, ხალხი მშვიდობას პოულობდა ძებზე. დღემდე ქარში მისი ხამადადის, საქართველო არასოდეს დაეცეს. ვარძის ქვებში ჩუმილოცვა ისმის, თითქოს ისტორია ისევ ცოცხლობს, ქვებში ნაკვეთი საუკუნის სუნთქვა, თამარის დროის დაუმარცხებელი გვალი, თქებში მგზავრი ცეps ანთებდა ღამით და ამბებს ხვებოდა ძლიერ დედოფალზე, როგორ იცავდა ერს და სარწმუნოებას, როგორ აშენებდა ქვეყანას სიყვარული. ბასიანის ბრძოლო ისევ ახსოვს მიცავს, ხმლების ცელვა ანათებდა და როცა გათენდა გამარჯვების დილა, ზარები რეკდნენ ჰოლად აძრიდან, თამარის სახელს ადიდებდა ხალხი, როგორც სინათლეს ბნელ დროში. თამარ მეფემ მთების დედოფალი, მისი სახელი დარჩა უკვდავი, საქართველო მაშინ ოქროდა ანათებდა, როცა თამარი ტახტზე იჯდა, სალოცულობდა მის სამეფოზე, ხალხი მშვიდობას პოულობდა გზებზე. დღემდე ქარში მისი ხმადადის, საქართველო არასოდეს დაეცეს. რო გავიდა შეიცვალა საუკუნეები, მაგრამ აგრებოდა მისი დიდება, თამარის სახელს ისევ იმეორებს ერი, როგორც იმედს და გამარჯვებას. და როცა მთებში ქარი დაიძვრება, ისტორია ისევ გაცოცხლდება, საქართველოს გულში მუდამ დარჩება, თანამეფის